ფორმაში ეს არა იყო, შორი იყო. კარგია შენ იპოვ! შეგენაცვალე შენ არა. კარგი. გული მიგრძნობ და მეტი გეუნები რომ ჩვენივე გეუნები ვიტახდი ძმაო რა. კარგი იყო. შენ გენაცვალე შვილო რა. ნუ ძალიან ჩემპიონი მგითხრა რომ არ მაყვირო მეთქი და არ მაყვირე გენაცვალე შენ რა. ვახ რა კარგი იყო. ვახ შენ გულს ვენაცვალე გახდა მესამე მეოთხე ქართველი. ხოჭა, ბრავო. შენ გენაცვალე შენ არა. ხოჭა გულში გენაცვალე შენ. ძალიან კარგი ხარ რა, ძალიან კარგი. კიდევ ერთხელ მადლობა რა მშობლებს გენაცვალე შენ. ოხ რა კარგი რა მაგარი კაცი ხარ, როგორ მიყვარხარ. გაიხარე ილია, გაიხარე, გაიხარე შენ. ოხ რა კარგი. მეულოცოთ ლაშასაც იუდოს ფედერაცია ეს რა გააგორა თან იაპონიაში. თანაბატონო სულ ეგენი მაგა დროშა იყო ქაქართველო დროშა. შენ გენაცვალე შენ არა. ოხ რა კარგია. ჩვენზე კაი დროშა და ჩვენზე მაგარი ჰიმნი არავის არ აქვს და გულში გენაცვალე შენ რომ მათ დაამღერებინებ რა. 100% შედეგი გავაკეთე ფინალში. 100% აბა რა, გეუნებ მაგრები ვარ მეთქი ჩვენა და. ნახე რა კარგად გამოხდა და ნახე რა გააგორა შენ გენაცვალე შენ. ხელი რო გაეშვა აი ტაბლომდე იგორავებდა რა. იგორავებდა, ახედე, შენ გენაცვალე. საიდან გადავიდა რა. გულში გენაცვალე. 10 იაპონია ერთი კი არა, 10. ნახე რა. თან იაპონიაში რო თან არ ასე დაახეთქებ, შენ გენაცვალე შენ არა. უფ. ბაშია ჩუკი გამახსენდა. როგორ გამახარე შვილო. ნახე რა კარგად. ოხ.